da gwak haramis, ro guli gaganaris, am bazari gaguchine da chavakrit. Patron yaravin ara kva ukeganaze. Patroni kva mashin, ro ta archevnebi ari, guli chokherdebi gadan tveshi mkhade chenshi mkhade. Ekhla sadaria rati malebia. Sadari gergize. Rogor tavis chet khalkhna, ai khalkhi akhaverta egreve gadavis chet. Ama Recep Amur, şimdi bu gönlümün adı Süveniye. Ama bu erkebiz düşerim. O satarı da gönlümün adı Amazem dimera unda iqos dres viqavi sartavat akrovna tsamosuli qavi adre tsamoveti da alaznis tskhali tsamovido ro damebana da tsamosuli qavi amazem dime problema raga una kodes 21 saukuneshi gamgebelma itsoda ro una mosuli qavde daimala dres satsavida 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 ai velodebit amdeni khalki da amdeni mubani vart mosulo da arari aupitsam timasu shesasveli karetsu ikadar shevides tavis kabinetshi ai amas visat indenat vart damtsarebuli Şarşan am dros avgustoshi cisternebit dakonda tsqali sopelshi ro is uqlot khalki dagoetsqurebina ro migvetana es tsqali da qopiliqo elementarulat ragat saarsebo mains khonoda tim tsqli mara tsels erti tseli gavida faktivorat movida ise akhali avgusto da ise vis pro is problemebia iris dasabani tsqali ara ak khav თქვენ ინფორმაცია არ აქვს თქვენ ამას გიმალავთ არ მისმენ დარაფერს არ ისმენ ვისაც არ ის შესაძაბო ჩემსაც არის შენ ხუმა მეტი მეცაც არ არის ხუმა მეცაც არ არის შენ გინდა აი კამერები მე მაქ ეგი მიჭი გაიცე ცოტა რა მე მაქ ეგი მიჭი რომ მე ხუმ ხუბობა რა თქვენ აკეთებს ხახთა ბალაბარაკი თქვენ აკეთებს ხახთა ბალაბარაკი რა გამოდი ხახთა ლაპარაკი რომ გამომბოდა მაშინ კი არ მოხვიდო და დაიშალე გას ლაპარაკი გას ლაპარაკი შენ გოდი ხა მე მაგათობა აი იმას ლაპარაკი ციცა ბატონო როდის გა მეორე არქეულები რომ მოვა მეორე არქეულები მარტი დაიწყე გაკეთება იმით ხმავი შეგა აი იმი აი ამას 65 მე რა საკეთებს ვა ვა არი გავიდა 380 დღე 380 არის აბარა დაყოლე კარგად დაყოლე ლაპარაკი რა შენ არ გინდა ეგ ლაპარაკი რაღაცები როგორია რა შენ კაი ლაპარაკი ამათი ლაპარაკი მაშინ რა არის როგორ ახსნა რომ ხალი არ ამა ბავშვი ბაბანაო ხალი დავალელინო კარგი სამი კაცი შემოდი ჩემთან და ვილაპარაკოთ რა გინდა კარგი გუწი ხედა თუ კი არაფერი გასაკუთრებული არ ხდება 10 კარდენახში 10 10-ეთ სოფელში ხალხო დამიჯერე დამეწმუნდე ეს არის ჩაოლებრივი ზაფხულის პრობლემა რომელიც მოიტანა 10 გუშინდელმა დღემ 10 გუშინწინდელმა ეს პრობლემა მოტანილია უკვე წლების განმავლობაში ეს არის დაგროვილი პრობლემები რომელსაც ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ვასწორებთ და ვაკეთებთ ეს უბრალოდ აქ არის ალასანიას პარტიის ხალხის შექმნილი აჟიოტაჟი